Genere şema sözlerinden nere ayıs kaket de ba ketan. Minde ro momomal ma thau bam kide icho des ro irveli kartveni prinavi daiba da ham rayonshi ham sopelshi როცა მაგიში თამამავლები უკვე აღარ ვიქნები თანდათანობით გადაეცეს და მუზეუმი რომ იყოს აქ. არა, შენახულია რა არის. შენახულია. აი ეს ასე ამ ხოლოს არ აღარ და ტერიდანი რომ აქ დაგვიძალეთ ის. აი აინტერესებდა ხელოსნობა და თვითვლინავი. ამიტომ მან გადაწყვიტა რომ წასულიყო პარიზში იქ როგორც ცნობილია პირველი მსოფლიოში ბლერიო იყო ადამიანი რომელმაც პირველი თვითმფრინავი შექმნა და პირველი ფრენა მოაწყო და მან სპეციალური სკოლა ჩამოაყალიბა წავიდა ბესარიონი დაამთავრა იქ სასწავლებელი მერე ბესარიონმა გადაწყვიტა თავის ხელით აგებული პლანერით ეფრინა პარიზში შემოუარა პარიზ წამოვიდა აქეთ და მერე შემოუარა ვარშავას ვარშავიდან მოსკოვში ჩამოვიდა მოსკოვიდან სანქტ-პეტერბურგში წავიდა იქიდან მთელი რუსეთის ქალაქები და ბოლოს თბილისში ჩამოვრინდა ამიერკავკასიის არსებობდა საავიაციო საზოგადოება და გადაწყვიტა რომ თბილისში ჩამოაეყალებინათ ეს საზოგადოება და სადაც დღეს ოპერის თეატრია მის წინ ორსართულიანი შენობა იდგა და მას დააშენეს ზევით მესამე სართული და ბესარიონი მას ხელმძღვანელობდა და ხელს უწყობდა აფინანსებდა ყოველმხრივდა აქედან წამოვიდა იმის შემდეგ ავიაციის განვითარება საქართველოს